გამარჯობათ. გამარჯობა. როგორ ხართ ხალხო? როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ კარგი და ახალი? რა ხდება თქვენსკენ ახალი და კარგი ხალხნო? ჩვენსკენ ძველებურად არის ყველაფერი. წვერის გასაპარსი მაქვს ხალხო. დაიბანე და მერე იმას ქენი რა ქვია. გაიპარსე. ეს კიდე ცუდად ანათებს. მზე არის საშინელი. ო, საშინელად ცხელა. ცხელა ხალხნო და ის არის. ნიავია კიდე ცოტა მაინც ოდნავ. რომ რაღაცას ქშველის. ოდნავ თბილი მოდის მერე რა იქ არ შველის. არა შველის არაფერით. ის რა კაი პერიოდები იყო ის აგრილებული რომ. ხო. მაგარი გუშინ მომწერეს იტალიაში ისე ცხელა რომ ვიწვითო. მართლა აქაც ჩვენთანაც ცხელა. დაიწყო უკვე ჩვენთანაც სიცხეები. გუშინ ქარი იყო. დღეს კიდე ცხელა. ერთი დღე ქარია, ერთი დღე სიცხეა. მაგრამ ქარი რო არის რა აზრი აქვს, მაინც ცხელა. ხო, მაინც ცხელა და აზრი არა აქვს. არ გაგრილებს, ვითომ გრილი ჰაერი მოდის, მაგრამ მაინც ის არის რა ქვია. მაინც ცხელა. და ისეთი უთავმოყვარეო მზეა, რომ ის რო ქონდეს რა ქვია. დასაწევი. ხო. დავუწევდი ცოტა. რა ვიცი. ყველაფერი უთავმოყვარეობა არის რა არის უთავმოყვარეობის გარეშე რა არის გიორგი არაფერი. რა მინდოდა თქმა, რაღაცაზე მინდოდა საუბარი. ხო. ხო, რაღაცა უაზრო ტრენდები რო შემოდის ხოლმე ხალხო. და ყველა რო მე ჩვენც ქართველებსაც მეტი რა გვინდა, უცბად ავიტაცებთ ხოლმე. გინდა ქართველი კი არა, ვინც გინდა იყოს, ყველა იტაცებს. უცბად ავიტაცებთ ხოლმე. ხო, ყველა. მსოფლიოში ის არის გატრენდება. ჯერ ის იყო ტყლარწი, მაში ბავშვებზე მაქვს მე სათამაშოებზე საუბარი. ჯერ ტყლარწი იყო იმაში ზენიტში ისა, რა ქვია. თამაშობდნენ ყველა მაგად, ყველას ეგ ეჭირა. მერე შემოვიდა კინეტიკური ქვიშა, ყველას ეგ ქონდა. მაგას ათამაშებდა. პატარა თოთო ბავშვებსაც კი. და ტყლარწმა სხვათა შორის იმეს გავიფუჭე, რა ქვია, ტყლარწით. სვიტრი. ჯემპრი. გავიფუჭე. ხო. მერე იყო და რაღაცა ფოფითი თუ რაღაცა ყველა მაგას რო ატკაცუნებდა. ეგ ჯანდაბას ის არის, რა ქვია. ანტისტრესი იყო, სიამოვნებით ვთამაშობდი ხოლმე მეც, ნინის რო ქონდა ხოლმე. ნინის წავართებდი ხოლმე და სიამოვნებით ვთამაშობდი მეც. ხო. მერე იყო და რაღაცა მახინჯი თოჯინაში. მახინჯი კი არა ის ფეხები რო იყო ძაღლის კიდე. თუ ამ ბოლოს რა ძაღლის ფეხები? აი თათები. არა, ეს ამ ბოლოს იყო. ჯერ მერე კიდე იყო რაღაცა მახინჯი, რაღაცა თოჯინა იმას ჰაგი-ვაგი. ჰაგი-ვაგი, ხო. იმას მე რო უყურებდი, მე თვითონ მეშინოდა. აი ბაზრობაზე დიდებიც ყოფილა თან თურმე. დიდებიც. ხო, ასე წყლარ ჯერ ტყლარწიც იყო ასე, სუნი ქონდა საშინელი. ხო. ერთი ეგ. ხო, კიდე. მერე იყო და რაღაცა ამ ბოლოს იყო კიდე თათიო თუ რაღაცა, კიდე არის თუ არ ვცდები მე მგონი, ტყლარწივით არის რაღაცა წებოვანი. ეგ. ჯერ ეგ მერე გაიტაცეს მთელმა მსოფლიომ ზენიტში, აიყვანეს. რა არის? ეხლა არის და ეს რაღაცა ლაბუბუო თუ რაღაცა, რა ვიცი, თავიდან ვიძახოდი მერე რომ კუბიკები, ყუთები რო იყო იმისი, ისიც რისი ყუთები? რო ამოდიოდა რაღაცა სათამაშო. ვაიმე პირამიდები და ბუსკვერცხებიო და რაღაცეებიო ხალხნო, ის არის რა ქვია. მაგ ბუსკვერცხებში რა ბრელოკებიც ამოდიოდა, თემუზე კაპიკებში ყრია. ხო რა, ყველგან ყველაფერი. ყველას მერე ბავშვები კი არა, დიდები უფრო თამაშობენ მაგ ყველაფრით ხალხნო. კი. ისინი რა ქვია, ყველას გასაღებებზე ჰქონდათ ასხმული. ხო, ეხლა არის და ის რაღაცა ლაბუბუ, თავიდან რო დავინახე თითქოს მესაყვარლა რაღაცნაირად, მაგრამ რა მესაყვარლა ხალხო, ახლოდან რო ვნახე, ასე ჯერ ხო კიდე ასეთი აქვს, ასეა. მერე თვალები ასე აქვს. ვითომ შიგნით თვალებში ის აქვს რა ქვია. გული რომ საყვარელი ვარო. რა არის საყვარელი ხალხო? სახეზე ახლოდან რომ მოვიტანე ის სახე და ნახე რას აგავს. მე თვითონ შემეშინდება მაგალითად ეგ რო დავინახო და ბავშვები მერე რა აქვთ იმას რა ქვია ამ ბავშვებს. რაც უნდათ ის რო არ ამოვათ კოლექციებია რა, კოლექციები უნდა შეაგროვო. რაც არ ამოუვათ გაგიჟდებიან, რაც უნდათ ის რო არ ამოუვათ გაგიჟდებიან, აი მშობლებიც მიაგდებენ, მერე მშობლებიც იმას აშვებიან რა ქვია. ატრენდებენ. ატრენდებენ რა ქვია მაგას. ლაბუბუ თურმე ყოფილა ერთი ვიღაცა იმასა რა ქვია ჩინელი შვედეთში დაბადებული ჩინელის მხატვრის ნახატი. უბრალოდ შექმნა, ხო? ნახატი. არც მულტფილმის გმირი არ არის, არც არაფერი. არც ეგ გიზა მე მგონი რა ქვია, ჰაგი ვაგია თუ რაღაც ჯანდაბა. ხო. რა უბედურებაა რა არის? თან მით უმეტეს ამ ლაბუბუზე იძახიან, რომ ისა აქვო რა ქვია. სატანური რაღაცაო, ეშმაკი კისეული ისაო. იმას აშვებაო. მაგას ისა აქვს რა ქვია, აქვს მაგ ლაბუბუს აქვს, რომ ვითომ კეთილიაო, გულით კეთილიაო და ბოროტებას ჩადის უნებლიეთო. ერანაირად. ხო ეგ ჯანდაბა, მაგას თავი დავანებოთ, ეგ შეიძლება მართალი არ არის, მაგრამ ეს ჰაიპში აყვანა და ისა რა ქვია, გატრენდება რა უბედურება არის. თან ფასი როგორი კატასტროფაა ხალხო. საქართველოში რაღის ხო არ იცით. თუ იყიდება რა ვიცი მე. ვინც გამოიწერა, იქიდან გამოიწერა ხო. იწერენ ხოლმე საზღვარგარეთიდან და აქ თუ იყიდება რაღის, აბა თუ იცით, დამიწერეთ კომენტარებში. ხო და ელემენტარული, აი ძალიან რთული არის. მერე ის შოკოლადი რო იყო ამ შოკოლადი კი არა, ამ ლაბუბუს წინ კიდე ის არ იყო რაღაცა თოჯინა რო იყო ვითომ ბავშვს რო გავდა მართლა ნამდვილ ბავშვს და რო ეწელებოდა ხოლმე ხელებიც რა ისინიც კანივით რო ქონდა რაღაცა ყურას გავდა რა არის. ბავშვი არ აჯობია მაგას. გაწითრებული რაღაცა რო იყო, წითელი ის კანი რო ქონდა. ბავშვივით რო იყო, ყველამ რო ეგ იმას აქ რა ქვია გამოიწერა. მერე კიდე და ის რა იყო? აი დუბაის შოკოლადი. არ მინდა თქვა რასაც მაგონებს ხალხო. არა, უბრალოდ გატრენდება რა არის, ყველაფერი ტრენდში რანაირად უნდა იყოს, არ უნდა იყოს. ხო, დუბაის შოკოლადი. მერე თურმე დუბაის შოკოლადი არ ვარგებულა. რატო? არ ვარგებულა ტელევიზიით ხო გამოაცხადეს. მერე და კიდე ის იყო რა ქვია, მოჩია თუ რაღაცა და ჯანდაბა რო არის, ნაყინი რო აქვს შიგნით და ბრინჯის ფქვილი ის რო აქვს ცომი ზემოდან. იმას რო გავს. პლასტერინს, ტყლარტს. ხო, აი ეგა კიდე რა არის, რატო ატრენდებენ ა? გატრენდებულია ყველაფერი და ხო შეიძლება რომ მერე იცი რა არის ხალხო? მერე ახალი რაღაცა რო გამოვა, იმას დავივიწყებთ, ჩემ თავსაც ჩავთვლი, დავივიწყებთ ახალ რაღაცას, მერე იმაზე ახალ რაღაცაზე გადავერთვებით, ახალ რაღაცა რო გამოვა, იმას გავატრენდებთ. მერე და ამ დიდებს რაღა დაეტაკათ ხალხო. დიდებს რაღა დაეტაკათ. ყველას რო ჩანთებზე უკეთია. ვითომ ლამაზიაო, რა აქვს ლამაზი? რაღაც ახორხლილი როა ჩანთაზე რაღაცეები? თან ერთი კი არა, სამ ქვეყანა. ლამის ყურებზეც ის დაიკიდონ. ახორხლილი როა და რო დაჭყრიალებენ ხოლმე, ეს რა უბედურება არის? ხო და აი მაგალითად არ უნდა იყოს ეგ რა არის სათამაშოა ხო, როგორ შეიძლება გატრენდო? თან ესეთი ძვირიც მე ერთად გამიგია კაცო, როგორი ფასის ეგაა. კატასტროფა ფასი ეგ სათამაშოსთან შედარებით. ყველაფერს აპიარება ვიცით და მერე ვიცით. იმას ჰაგი-ვაგის რა ფასი ქონდა სათამაშო რო გამოვიდა თავიდან? რა ფასი ქონდა ხალხო? ყველა ბავშვს ეგ ეჭირა. სხვადასხვა ფერები თან მერე. ჯერ სათამაშოები ხო იყო დიდი სათამაშოები ფუმფულა. მერე და ეს რაღაც ტყლარწივით გამოიღეს, შემოიღეს. რომ ტყლარწი ესე იწელებოდა რაღაცას თან რასაშინელი სუნი ქონდა. მერე და ეს ისა რა ქვია პანიკაში ჩავარდნილ ეს თათი რო გამოვიდა. უფ, დიდი პანიკა იყო. ვერ ვყიდულობთო, დეფიციტიაო. მაგაზე ვინერვიულებ ახლა დეფიციტი თუ არის? რაზე? ჰა? ნეტა სხვა რაღაცა. ნეტა სხვა რაღაცა იყოს და პროდუქტი არ იყოს ესეთი ძვირი თორე. მაგაზე ვინერვიულებ და პროდუქტი არ გაქრეს საერთოდ რაც საკვებად გვესაჭიროება ადამიანებს და მაგაზე ვინერვიულებ საერთოდაც გამქრალა. ხო რა. კი მესმის რომ ბავშვს შეიძლება უნდათ სათამაშო უყიდო, მაგრამ ესე კაცო? ეგ არ არის გიორგი. ეგ სათამაშო არ არის ეგ ნამდვილად. ის კიდე ტყლარწები და ეგეთი რაღაცები, ეგ ხო ჯანმრთელობისთვის არ არის კარგი. და ეგ რაღაცა ლაბუბუ, ყველა სიმღერაც მოიგონეს ლაბუბუზე ხალხმა. მეგო მოვიდა. ხო, ლაბუბუ რა. სიმღერაც რომ მოიგონეს. ხო, რა არის ეს სათამაშოების გატრენდება არ ვიცი. რას გავს ის სათამაშო? როგორ აბრძანდებით, როგორ ახართ, ღმერთმა ფეხს არ გამიხდი. არა უშავს ხვალ რომ მივალაგო მან. ხო არ მოვრჩები ხვალ იმას გავთიბავ ქვევით და აი იქ თვიბა იმ სულ ქვევით აი მე როგორ დავიმზალე ქალო, გოდერდიცან კი არ მყავ. ქვევით ჩავიტანოთ და დავალაგოთ ქვევით, აბა აქ ზემოთ სადღა დავდოთ. ქვევით სულ ქვევით ჩავიტანოთ შეშა. აქეთ უნდა ზოგი აქ. არა, მადან არ მინდა დედა, მადან არ, კაცო გულ. ბოლოში სულ ჩავიტანოთ. ბოლოში ჩავიტანოთ ჯობია. მაგას გავთიბავ ბოლოში და ბოლოში ჩავყაროთ შიშები რა უნდა იმას. ზედი. არ ვიტანი ცრემლები თვალები ამეწვა წეღანა გიორგისაც. თვალები ამეწვა წეღანა მეც. მეწვის რაღაცა გიორგი. თვალები მეწვის. ხო და ის ყველაფრის გატრენდება, რა ვიცი, მე არ მგონია რომ ხო, არ არის კარგი, რა არის ეს? შემდეგი რა გვაქვს წინ ნეტა გასატრენდებელი? დაჭღანილი რაღაცა უბედურებები მოდის, ის რასასაყიდელია, საშიში არა. აი რა სასიამოვნოა ეხლა ის აი რაღაცა ჰაბუბუ, ლაბუბუ თუ რაღაცა ჯანდაბა. თუ რაღაცა სათამაშო არის ეხლა ჰაიპში აღწეული. ხო, ყველა მაგას აყიდულობს, აი მაგალითად ტიკტოკში რა ერთობა დედა თურმე ეგ არის გასართობი? სატანური რაღაცა ის არის. და ეგ რა გასართობია აი უშველეველი ფასი ღირს, ფასები ღირს. ფასი საზღვარგარეთის ხო, მაგრამ საზღვარგარეთის ხალხმა შეიძლება იყიდოს, მაგრამ ჩვენი ისა, რა ქვია? ჩვენი ისინი, ჩვენი ხელფასებიდან გამომდინარე ის ფასი როგორია მისზე? არა, უბრალოდ განა მეწინააღმდეგე. აი მე ესეც კი გამოცლია. არ გამოცლია, იქნება ვიყიდო აი იმის წებო და დავაწებო. წებო უნდა მაგას იმის ხის. ვერაფერი მივაწებე. ის არის ელემენტარული, ეგ არავის საქმე არა, ვისაც გინდა იმას იყიდის, მაგრამ უბრალოდ რა არის ეს? ესე გატრენდება და ჰაიპში აყვანა არ შეიძლება. ბავშვებზე მეტად მე მგონი ეს დიდები უფრო ერთობიან. ხო. მართალია. ისე დაღლილი. საჭმელი გამოვა რაღაცა ჰაიპში ავიყვანთ, ის არა რა ქვია. ერთხელ ერთი პერიოდი კიდე ჩემ მე რო სკოლაში დავდიოდი, იმის ბუმი იყო რა ქვია, ენერგეტიკულების ხალხო. ბუმი იდგა. არა, ენერგეტიკული. ყველა მაგას ასვავდა. არა, მიყვარს დიდად მე ენერგეტიკული. მათ შორის მეც. მჟავე, მჟავე, მჟავე. ყველა მაგას ასვავდა, მათ შორის მეც. მეც შემითრია მაგ იმა რა ქვია, მარკეტინგმა. მაგრამ ახლა იმდენად არ ასვამ შენ მაგას. მე იმას უფრო სვამ ხოლმე, რა ქვია. ბუღას ვყიდულობ მოჰიტოს. ქვევით არ არის. ქვევით ვერ ვიპოვე ბუღა. სად არის? ქვევით მაღაზიაში. ეგ ლიბრეშია ხო? ლიბრეშია ხო. სხვა ისინი არის, მაგრამ ის ბუღა ვერ ვიპოვე, მოჰიტო ვერ ვიპოვე. და ის არ მინდა, ის მჟავეა. რომელი არ გინდა ბანაობა? როგორ არ მინდა კაცო? ვიბანაობთ, ყველა ვიბანაობთ. ბანაობა ახლა სულ კარგია, ყოველ დღე უნდა იბანაო ახლა. ყოველ დღე კი დღეში 9 ჯერ უნდა იბანო, რეაქცია არ ჩვერის. არა, არა, ავიბანო რა ვწვე დავიძინო. აი მე გეფიცები გიორგის, აი ყველაზე ნაღდი არის, აი 100 რაღაცა ღირს აუზი, უნდა იყიდო აუზი დადგა იქანა და საღამოებით ჩახვალ მე იცი გაგრინდები. მაგ არ აქ მოკლედ ამას აუზი. აუზი ამახროგიალებინე, დამაშლევინე, მერე არ იქა რა. უფ. რაზე დედა კაია. დამაშლევე დაშალე მერე რა უნდა აუზი დაშალე. რა არის ჯერ ხროგიალებულია აი რაღაცა ის რო დევს ნაჭერი და ისინი. უნდა მოუხადო მადლობა. რა ქვია, რა ქვია სახელი არ არ უნდა თქვა. გაიხარე შვილო, იცოცხლე, ჯანმრთელობა მოგცეს დალოცვილმა ღმერთმა, რაც მე შენ დაგლოცო, ერთი არა გაცილოს დალოცვილმა ღმერთმა. იცოცხლეთ შენი ქმარშვილთან ერთად და ჯანმრთელობა მოგცეთ პირველ რიგში ღმერთმა. სულ ბევრი მოგცე შვილო დალოცვილმა ღმერთმა. ბევრი. არ ვიცი, ხუთი იქნება. ო ეს ხუთი არა, ოთხია, ოთხი. როდის გადავა მზე? ხო. ახლა ხუთის მერე უკვე კი არის სიცხე, მაგრამ ისე მწველი არ არის, უკვე ადამიანი შეიძლება გასვლა. იცი რა მაგრა ცხელა, ძლივად ჩამოვედი ახლა. ძლივად კი არა, იქამდე თედო მომიყვანა და და მალე რა ქენი? მე არა ვერ წავიდოდი დედა, ჯერ კიდე ნინოსაც არ ეცალა და ზევით. ის არის. სად ზემოთ უნდა? ან ცოტა ზემოთ უნდა ხვიდე შენ. მათ ცოტა. აა. ხო და დამანებე ვერ იყო ისე დაღლილი ვარ, რო რა ვიცი, აღარ შემიძლია. მე რა ვიცი? მე ასი ტყავალი ვიცოდი. წამოვიღებო და. არა, წამოვიღებ. ისე რა ჩვენ გვითხარი და ის არის. ვერა და მერე ჩვენ გვითხარი და ის არის რა ქვია. წამოვალთ, მოვაკრიფავთ, თან ვიდეოს გადავიღებთ. ოღონ არავინ მარტო ჩვენ ვიყოთ. შეიძლება? შენ მარტო რა ვიდეოში, ხო ზოგს არ უნდა ვიდეოში. ზოგს არ უნდა ვიდეოში გამოჩენა. ზოგს ისიც არ უნდა რომ ლაპარაკი გამოჩნდეს. ხო, კომპლექსია. ყველას ერთნაირი ის კი არ. აი გვეუბნებიან ნათესავებს რატო არ იღებთო რომ მოდი. არ უნდათ არავის გამოჩენა და მერე ძალით ხო მივანათებ იმას რა ქვია. გინდა თუ არა გამოჩნდი ტელევიზორში და ხმა ამოიღე. ყველას წაიღე. ძალიან იმაში არიან დედა. ძალიან იფასებენ თავებს. და ეგრეც არ შეიძლება. არა, უბრალოდ ახლა რა არის ახლა ვიდეოში რა. რა არის ვიდეო, იმას სხვა არ რა ქვია, ავტორი. აი მე იმის თანა ხალხი გამოდიან ხო ფეხი წინოთ არავინ იკადრებს ზოგს. სურათს რო არა, უბრალოდ სურათს ხო კამერა იღებ. ხო არის. მთელი მსოფლიო უყურებს იმ სურათს. რა მნიშვნელობა აქვს ახლა ვიდეოში დაჯდები თუ ფოტოში და გამოჩნდები, ა? ხო, მე რა ვიცი. რა მნიშვნელობა? რო გამოჩნდები მერე უფრო პოპულარული ხარ, ვერ უყურებ? არა, უბრალოდ რა კარგი ნასკები ვიყიდე, ეს ხუთნარიანები კარგი ხარ ის აი მე ის რა მაგარი ნასკები იყო არ ვუთხარი მაშინდელი, ის ხუთნარიანი. ა დაუხევალია ის თეთრი ნასკები ქალო, ხუთლარი. კი დაიხა ცოტა იმიტომ ახლა რა, დაიხა როგორ არა. მთელი ზამთარი ეცვა შეწავლა. გამარჯვება შენ. ორი ზამთარი გეცვა გონი. ორი ზამთარი მეცვა, ხო, შარშან წინდელი. ხო, ორი ზამთარი გეცვა და წელს დაიხა მესამე ზამთარს, ზამთარში არ მივიდა მაგრამ. ზამთარამდე არ მივიდა. მაინც ხო დაიხა, ორი ზამთარი რომ ნასკი გაგიძლებს ეხლანდელ დროში. ყველაფერი ახლა რო რაღაცამ რო გაგიძლოს ისიც მადლობელი უნდა იყო. არა, ისე არა. დნება. დნება, ადრე ქალო სპორტულებს რო მერე მაშინ რო გამოდნება ხოლმე, თან ისეთ უხერხულ ადგილას ეხევა ხოლმე რომ ყველაფერი ჩანს. არა, უბრალოდ იცი რა არის. აღარ უნდა ჩაიცვო მე მას. არა უნდა ჩაიცვა, როდის იცვამს და ხევ. ის უნდა გადააგდო უკვე, აღარც უნდა გაკერო, აღარც არაფერი, ის ნაგავში. ამიტომ არის ერთჯერადი არის ყველა. კი. უნდა მისცეს ცეცხლს. სამჯერადი აღარ არის და ოთხჯერადი და ხუთჯერადი. ადრე რო ფეხსაცმელსაც იყიდი, წლები გეცვა. წლები მე არ მეცვა გიორგი, მე სულ კოლექცია მქონდა ფეხსაცმელების, მაგრამ უბრალოდ ის არის რა ქვია. ხარისხიანი იყო და იაფიც იყო და ახლა უხარისხო არის და ფასი უშველებელი აქვს. არა, ხარისხი იცი რა არის? ხარისხიანი იყო, ძვირიც იყო, მაგრამ იმას აშვებოდა, რა ქვია, ძლებდა. ახლა ძვირია და უხარისხოა. ახლა ფასთან შედარებით არაფერი არ არის. ო, აი ეს სწორედ თქვა გიგი. ადრე ხარისხიანი იყო, ძვირი იყო, ღირდა ფასის მიცემა და იმის მიცემა და. აბა, აბა ხალხო მაშინ რო ის პოინტში 500 ლარიანი ფეხსაცმელი ვნახე რა ამბავი იყო. მაგრამ ეგ ოღონდ მართლა ძალიან სისულელე ის არის, რა ქვია, სისულელე ფასი. ვერიკო, რა იცი ახლა 500 ლარი მიცე და გეყოს, რა იცი რამდენი ხანი. იქნება გაფუჭდეს, ხო? რა? არა, მე წინააღმდეგი კი არა ვარ, შეიძლება იქ კაი ხარისხი იყო და იმიტომ იყო ისეთი, მაგრამ დედა, რაც გინდა ხარისხი, ხარისხი იყოს, დედა. რაც გინდა ხარისხი იყოს, ეგ არ არის ფეხსაცმლის აი, სახლში ცხელა და იქ გაზის მეშინია, რა ვიცი მე რა. სახლში კიდე ცხელა ვერ ავხარშ. სახლია თუ კუხნაა? ხო, გინდა კუხნაში არა ცხელა. ტელევიზორი ეგ ფეხსაცმლის ფასი არ არის მაინც, რაც გინდა ხარისხიანი იყოს. ხო, ეგ კი მართალია. ზემ ჩვენ სახლში არა ცხელა. აქ მოაწვა ახლა დაცხება, დილით არა ცხელა, მაგრამ არა და როგორ მომეწონა იმას ავქენი რა ქვია, ვათვარიელი ავიღე. რას ავიღე ხალხო, ფასი რო დავინახე უკან დავაგდე. და სწორადაც არ დავდე, დავაგდე. გიო, მეთქი წამო მაღაზიაში შევიდეთ მეთქი მე იქ არ ვიყავი. ხო. შენ გარეთ და ტელეფონი ვიყიდე მაშინ მგონი. მე ნაყინი, არა, ტელეფონი არა. სარგებლებზე ვიყავი. ისე ვიყავით წასული. ის წავიღე, ის ვიყიდეთ, რა ქვია. სატარებელი მანქანა. მე ტელეფონი მქონდა ნაყიდი მაშინაც. ხო, ეს ტელეფონი. ხო, ეს არა ის, აიფონი. აიფონი არა დედა. არა, არა. აიფონი მქონდა. აიფონზე წავედით, აიფონზე წავედით. მართლა ხარ, განმარტება ხო გააკეთა ამან და მერე ჩვენ სწორს ველაპარაკეთ. აიფონზე წავედით. კი, მართალია. ო, გინდა აიფონზე იყოს. რა ვიცი, მაშინ პირველად შევედი იმ მაღაზიაში რა მაღაზია იყო. ერთხელ ტერანოვაში შევედი და ნიფხავი 30 ლარი ყიდა. ეხლა იქ შევედი და ის ყიდა რა ქვია. ფეხსაცმელი 500 ლარი და ახლა რო შევალ სადმე, ახლა მაღაზიაში აღარ უნდა შევიდე არცად. კიდე რაღაცას უნდა ახლა კატასტროფა ფასია ეს. არა, უბრალოდ იცი რა არის, მართლა მაქვს ხელა ფასი. შეიძლება მისცე ხო ელემენტარული ახლა სიტყვაზე. თუ გაქვს მისცე, მაგრამ რომ მისცე და ორ დღეში არ გიყოს. დღეს ჩვენ საქართველოს ხელფასებიდან გამომდინარე 500 ლარიც აღარ არის ფული. რამდენიც გინდა ბებო რო აცვიათ. საქართველო რა შუაში. მე ეგ რო აცვიათ ჩემო ნელი, საზღვარგარეთიდან იმას აჩვევიან რა ქვია. ხო, კარგი, რამდენიც გინდა აქაც არიან ბებო კაი ისინი აქვთ რატო. არა, კაი ფასი, კაი ხარისხი, კაია. ეგ არის სისულელე ეხლა რო 500 ლარი ფეხსაცმელში მისცე. ისე კაი, აი ამასაც მოსწონებიან, ნეტა რა. ეგეთი ზუსტად ეგეთი ფეხსაცმელები ადრეც მქონდა. ზუსტად ეგეთი, ზუსტად იგივე ანალოგი გიური ფეხსაცმელი იყო. მე რატო მაგდენი არ მიუცია მამას. მე 500 ლარი მივეცი. 200 რაღაცა მივეცი იმაში. ხო, გოდერძი უნდა წაიყვანა ის ახსოვს. 200 რაღაცა მივეცი იმ ფეხსაცმელში. აა, ყავისფერი რო იყო, შავი რო იყო. არა, შავი არ იყო, ზუსტად იგივე ფერი იყო, თეთრი. აა, მე არ ვიცი. გოდერძი და ეს გვერდები და ესენი მწვანეები ქონდა. ხო, შეიძლება თეთრი იყო ზუსტად. ვიცი, არ მახსოვს. წამოდიო შენ რომელიც მოგეწონებაო ხო უთხრა რომ წაიყვანა, ალბათ იმას იძახის, მე კი არ მახსოვს, მაგრამ მაინც. 200 რაღაცა მივეცი იმაში. გიორგის უბრალოდ არც იმაში მივეცი მთლად იაფი, მაგრამ მაინც. და მე ამდენი ხანი გაძლო, ხარისხიანი იყო და 500 ლარი მისცე ფეხსაცმელში და რო გაფუჭდეს, რა ვიცი, რამდენად ხარისხიანი. დაიპაცე პირი, ბებო, მერე წვერი რომ მაგ გიღეზიანდება სახე, გიფუჭდება. აი დაკაწრული. უნდა მოუშვა რეკორდი უნდა დავამყარო. ხო? გინესის რეკორდებში უნდა შევიდე. ხო. არა, უბრალოდ აი იცი, მართლაც საშინელია. მსოფლიოში ყველაზე დიდი წვერი. გაჩვენ. დიდი ყველი თუ შევიდა იმაში, რა ქვია, გინესის რეკორდების წიგნში, მე რატო არ უნდა შევიდე წვერით? მე წვერს მაინც მოუშვებ. მოაგოთვდები. მსოფლიოში ყველაზე დიდი შაურმა, დიდი პიცა. ეგეც არის. ვაიმე შაურმა. ვაიმე რატო გამახსენდა? უყვარს გიორგი შაურმა. რატო გამახსენდა? არა ჭამდა ადრე, მაგრამ ახლა ქეღუპა. მარგე მინდა გავსინჯო. თურმე მარგეს შაურმას შეგიძლია ან ვოლტიდან ან გლოვოდან ეს გამოიძახო და დაურეკო და თვითონ მოგიტანე. თვითონაც აქვთ. მიტანის სერვისი. შეგიძლია გამოიძახო. მარგე მინდა გავსინჯო. და რუსთავში როდის მოვხვდები ის მინდა გავსინჯო რა ქვია. ოთო. ოთო? როსტომა? ივანე? რატომ დაიგვიანე? აბანოში ვიყავი, ცხვირი გავიპრიალე. ისე რა დრო იყო აბაზანებში წახვიდოდი და იბანდი გაფწკიალდებოდი. რა ახლა რა სახლში არა ჯობია შენ? არა, სახლში არა ჯობია დედა, უფრო ადრე რა დრო ჰიგიენურია იყო მეთქი, მე იმას კი არ ვიძახი. დრო. ადრე ხო აბანოები იყო. ეხლა აბანოები რო იყოს, ესე საერთო აბანოები. გიორგი, აი რა იქნებოდა იმდენი ვირუსი და იმდენი დაავადება, რომ რა ვიცი. არა, ადრე არ იყო. იქიდან დაბანას კი არ დაიბან, პირიქით ბაქტერიებს წამოიღებდი. მომისმინე გიორგი, ადრე რას ამბობს ახლა ეგა? წამოვიდოდით მერე. შევიდოდით საპილმენეში. პილმენიდან ხინკალზე რას დავდიოდით გოგო, რა იყო? ლოგის გამოვცვლიდი, გამოახატხატე და გაკარხმალებულა. მე გემოქონდა თავისი. ვერიკოს ღამის პერანგს და რო წავიდოდით, მოვიდოდ რო ჩავაგორებდი გაქათქათებული, ნეტა რა დრო წამივიდა. დედჩემი შევიდოდა სალონში. ჯანმრთელობა დაიწყებდა ჯანი წავიდოდა ჩხილები რამე რომ ეთმები შეიხება რა. ხო, მაგრამ მანიკურს არ ვიკეთებდი ხელზე, ფეხს ფეხს ვიკეთებდი. ადრეა ყველაფერი ის იყო. აუ სნუპი მინდა. სნუპი? ხო. და ცხვირს ჩასაწევ. ჭედავს ცხვირში მალ-მალე. მე თავი მტკიდება რო ვერ ვსუნთქავ. მაგრამ რას იცი ჰაერი რო არ მიიწოდება, სუნთქვა აბა. კაი რო იყოს. თითქოს ტვინი გაითიშა თქო. ვაიმე დავდგები რა კარგად დამრჩა იქ. აჰა, ერთიც. რა და მოქცა ახლა ალერგია ამ წუთში რა მოქცა ახლა ალერგია? ვერ გაიგებ რა გაძლევს ადამიანს. ვერაფერი ვერ გავიგე დედა. ადამიანს. შეიძლება სახლში აი იმ დღეს აქ ვიყავი ხო? რა გავაკეთე აქ ვიჯექი ასე. გამოვედი და თვალები დამისივდა, დამიწითდა რა იყო. და თვალის ქავილი დაგეწყვო. ხო. ხო. რა გავაკეთე არაფერი. იმ დღეს აქ კონექტივიტია გავრცელებული თბილისში. რა არის თვალის ვირუსი და ვირუსული კონექტივიტი. თვალი გაქვს დასიებული, გექავება და წითელი გაქვს. მე ეგ ხო არა ეს თეთრი რო არის. ეს თეთრი ნაწილი რო არის. ეგ გაქვს მთლიანად წითელი. ეგრე არ ვიყავი, ჩასხილენებული მქონდა. თეთრი აღარ გიჩანს. მე ყველაფერი ის არის ყველაფერს უნდა გეშინოდეს თვალისა, ცხვირის, პირის, ეხლა ვირუსი კიდე თვალში, ჯერ ცხვირის ვირუსები ხო ტვინი წაიღო და ეხლა თვალი. ალბათ მერე სადღაც მოიგონებენ კიდე. სადღაც გაუშვებენ ალბათ ვირუსს. აი იცი რა არის, რაღაცაზე ცდიან და მერე ხალხშიც ვრცელდება. ვრცელდება, ძალიან ვრცელდება მერე დედა. ხო. აი კოვიდი ღამურაზე გამოსცადეს და არ ეგონათ თუ ხალხზე გავრცელდებოდა და ის ღამურა გამოფრინდა და დაიჭირა ვიღაცა ჩინელმაო იძახოდნენ. შეჭამაო და გავრცელდაო. შეჭამავანა ეს შეჭამა. მოიგონეს მართლა ეგეთი ისინი კი არ არიან. რა არ არის ტაილანდში მაგ გემზე ის არის რა ქვია ჰაიპი დგას. რა არ არის? ვირთხებს არ კი ჭამენ. ბაზარი არსებობს. ოი მე მაჟორიალებს რა ვირთხ. მორიელი ერთი ცალი ღირს $800. სადა? ტაილანდში. არ ვიყიდი და სულ არ მივცემ არც 800 2 ლარიც რო არ შევჭამ რას მინდა. კალიები იყიდება ტარაკნები. როგორ ვერ ვიტან? მე რასა. თუ როგორ ვერ ვიტან ტარაკნებს? თვითონ გიკლავენ მერე. მკვდრებია, ჩემ შესაძლებელია უკვე ყველაფერი, შემწვარეთი და ყველაფერი. აი მე მithმე. სტრიტ ფუდია რა. აი რატო უნდა შევჭამო ის ახლა რა ჯერ ეგეთი მორიელი რატო უნდა ვჭამო, რომელიც შხამიანია, ხო? მავნია. ან ვირთხა როგორ უნდა ჭამო ან ვირთხას კიდე ვირუსები გადააქვს. ან ლოკოკინა კი არა ის რა ქვია აი ტარაკანა. ო ლოკოკინაც არაა დედა ნაკლები. იმდენი ტარაკნები იყვნენ ხოლმე და იქ რა ქვია მე შოქს რო ავიღებდი სამსახურში რო ქვეყანა რო დამეჭირა ჩინელებში გამეყიდა მაინც. ბაკას შავს წამოვიყვანდი. ალბათ იქაც იქნებიან რომ ყველა არ აჭამს. ახლა ყველა ხო როგორც საქართველოში ახლა ყველა ყველაფერს არ აჭამს. მაგალითად აი სიტყვაზე ავიღოთ ხო? ღორზე ბინძური რაღა არის ყველაფერს ღორი ტოქსინებს იღებს იმიდან, შხამებს იღებს ხო, ყველაფერს ხოჭოებისგან. ხოჭოებს აჭამს. არა, აი დაჭერილი აი დამწყნეველი ღორი რას შეჭამს გიორგი? მაინც რაღაცას მიწას ამოთხრის, რაღაცას იპოვის. როგორ აიპოვის? არა კაცო, დამწყნეველი რა უნდა იპოვოს? აი გარეთ გაშვებული თავის იმას აჭამს და. სოფლებში გაუშვებენ საქონელს. გარეთ დადიან ხოლმე ღორები. მშვენივრად. მერყანებში რო შეცვიდებიან ხოლმე. უიმე. ოიმე ის აი როგორ მინდა რაჭაში წასვლა და ვერ წავედი, ამნაირ გაგიათ. წავიდეთ. ერთი კვირა მაინც. ერთი კვირა, 10 კვირა ბევრი. აბა 10 კვირა რა ჯანამ ვერ მინდა იქ. ერთი კვირაც საკმარისია. 10 კვირა რო ვიყო ძალიან მეტანი ჰაერი მოგვივა და გავსკდებით. ეს მარშრუტკაზე წადი, მიხვალ, იმდენ რამის გადაიღებ დაღამებამდე. მაგრამ ფული რო ღირს ეგ არის აქ. წამოხვიდე. არავისთან არ უნდა დარჩე, ერთი ღამე გაგათენებიან, დაახვიე წამოხვიდე. ხო, დაახვიე. წამოხვიდე ხო, აი ერთი კვირა ერთი კვირა უნდა იყო კაცო, რატომ უნდა წამოხვიდე? სიტყვაზე ვლაპარაკობ, აი თუ არა გაქვს საშუალება, ხო? დაჯექი გაყვები გიას, აქედან იხილ რამეს გადაიღებ, განა ახლა ის ვეღარ დადიოს ხალხი, აღარ დადის იმდენ. გადაიღებ იმდენ. ხალხი ქენდებოდეს რა, ხალხი კი არ. ხო მიხვედი უკვე იქანა. ხო მიდიხარ 5 საათზე მაინც, ხო დღის, ხო წინოდენი დღე არის. გზაში გადაიღებ რა, გზაში როგორი ისინია. ხო გზაშიც გადაიღებ, მიხვალ იქიდან გადაიღებ. დილით და ჯექი გამოყევ ისევე გიას. რა არის ერთი ღამე. ყველაზე ნაღდი. ხო ნაღდს ვლაპარაკობ. ერთი ღამე გაგათენებიებენ, ერთ რაღაცში გაჭმევენ ერთი ღამე პურსო. არ მინდა პური, რა მინდა. ის არის აქვე, ჰაერი მაჭმევს მთლიანად. აი ეს მაინც არ აჭამს. მე მაინც არ აჭამ რომ მივდივარ. ღებში არ მე საჭმელს არ ჭამ. იქ დავიბადე, იქ გავიზარდე, ჭამა არც მე არ მინდა ღებში. სხვათა შორის არც მე. ო წყალიც არ მინდება. აჰა, ეს არის, ეგ არ მინდა. და ჯექი გამოყევ ისევე გიას, მოხვალ და ქვეყნის რაღაცეებს გადაიღებ. კარგი სიტყვა არა, ახლა ეგ რო არ დარჩე და არის საქმე რა ითქვა. ახლა ერთი კვირა რომ მიხვალ. ხო ნაღდია. ახლა ერთი კვირა რომ მიხვალ, ახლა მართლა სულ ერთ ადგილზე ხო არ მიხვალ, იქაც ხო აჰა. ერთ ადგილზე როგორ მივალ ახლა? ხო წლიოდენი დღე 5 საათზე ხო მიდიხარ? გალო მარტო 70 ისა ყავს რა ქვია ღებში. ნეტა შებედნიე რომ არავისად არა მიხვალ წამოხვალ სიომორ. შენც კიდე რომ მიდიხარ ყველა ლამ კი არ უნდა იარო. თუ შენი ნახვა უნდათ თვითონ უნდა მოვიდე. აჰა, მართლაც ალაპარაკობს. რას ქვია ვერ გავიგე ყველა მე ვიარო? არა, მაგაში ახლა ხო თუ მიხვალ ნახავ ყველას, მაგრამ ახლა ნამდვილად ახლა სიტყვაზე ღებში. ახლა მე მაგალითად აი ღებში მივედით ხო? ხატი არ უნდა ვნახოთ? დაინახე ვერ უყურე. ვაიმე იქ მიხვალ, ჯერ ერთი დღე იქ მიდი, ჩემ ჩამოდი მეორე დღეს იქ დარჩი და მესამე დღეს წამოდი. რითი მესამე დღეს აქ ეგ ეს შენ არ წამოვა. ო ფეხით წამოდი დაადეგი ფეხს. ის არის რა ქვია, ჰაერზე ნუ მაინც შაყი რო ყველაფერზე კი ნუ შაყი. ჰაერზე მაინც წამოხვალ. დათვს მაინც შეხვდები რაღაცას ისა. გამარჯვებაში დათვები არ აყვავს. და შეხვდი და კარგად დაგანახვიებს მერე იმ დათვი შენ არ დაგამტოვებ. ჩავეხუტები დამალევინებს ყავას. ჩაის. ხო. აი, კაი აზრი ვთქვი მე ძალიან. თაფლს მაჭმევს ძალიან რომ მიყვარს. მე და გიორგი მომისმენებებო წავიდეთ. მაინც მე ღები ძალიან აღარ მინდა, მაგრამ თაფლს გვაჭმევს ძალიან რომ გიყვარს. არა მე მინდა მართლა მინდა. ხო. წახვალ. მინდა ერთხელ რომ ჩავიდე. ჩახვედი მჟავე წყალი დალია, მჟავე წყალს აყევი იქიდან, აქეთ გადმოდი, გადაიღე ტერიტორია. გიორგი რა უფლიანი ხარ ბებოს დაინახე. ხო ცხელადა. ხო და ჯექი დილით კი არ მოდი 7 საათზე წამ 9:30-ზე. წამოყევ და ჩამოდი ისევ სახლში. სანამ ის არის წამოვახვალ, ადექი ყავა მიირთვი, დალიე. კაი აზრი ვთქვი მე და ჩემმა ღმერთმა მე. იმდენი სურათები ქონდა გიორგის აქედან რო წავედი. მე ვიდეო ვიცი რამდენი მქონდა. არა, მაშინ კი არა, ეგ რო გადავიღეთ, ეგ კი არა, იქით კი არა, აქედან რო დაჯდა ხო სულ იქიდან იყო რა ქვია მარშრუტი. აი მე ვიდეოებიც რამდენი მქონდა გადაღებული. და ეხლა რო ის ვიდეოები იყოს. ახლა შენც კიდე რო ეძახი ერთი კვირა ხო რო შენ გამიხვალ ახლა უარი ეგ ღამით ის. სადა? იქ რა მინდა? იქ რაღაც მიხვალ, რო ვიძახი რომ გადაიღო თქვა გიორგი და ვინ წაღვეს იქ? ხო ფითოზე რა მინდა ხო ფითოს, მაგრამ უბრალოდ. ო არც ნაკლები გადასაღები ქვემოთაც არ არის სიმართლე. ა რამდენიც გინდა ბებო იმდენია. მე აქედან გზაში რომ მიდიხარ. როგორი ლამაზი ისინია რა ქვია ხედები. კი, ყველაფერი. შენ ეხუმრები მაგ ხედეებს. საიდან სად ჩამოდიან ხალხი რომ ეგენი ნახონ. გაჩერდებიან. ხო. გარეთ დამომარე. წავედი მე ძაღლში. იყავი შენ რა იყავი რა გეჩქარება. სამი. გიორგი. სახლში გავალ. რა გინდა სახლში? აი იქით ეს. ო იყავი აქა. სერიალებს მერე უყურებ. არა, ამ სერიალება ჯერ სამუშაოზე უნდა გავიდე გოდოს. ამ სერიალება გიორგი თან პულის სქემშიო. აუ წასასვლელი ვარ. პული მშია. არ მინდა. ხვალე იქნება გამოაქვთ 50 54 ლარი. წავიდე ბარემ ცის ვიყიდო სათიქველი. აი რა ქე? მე რა ვიცი მე რა უნდა გააკეთო კაცმა ხა სიცხეებია თავს აღარ დასვამენ და აი არ იცი რა იქნება. მე რა ვიცი. სიცხეში აღარ დასვამენ რა? არა, ნამდვილად. არა, არა ასვავს, ვიცი რომ აღარ დასვავს, არ თედო დასვავს, იმიტომ ძალიან ცხელი. ისინი საერთოდ არ ასვავენ აგვისტოს ბოლოს. ხო, აგვისტო ბოლოს. რაც დაემართათ კი გვახსოვს. კი. რო ყავდათ დასმული. მე ამდენი წელი მანდა ვარ და მაგდენი ქათამი არ გადმომიგდია. მე შოკები გაიცვა. იგუდება, ვერ აყოფნის აირი. არაფერი აღარ აშველეს, არც კარების გაღება და არც ვენტილატორი. არა, არ აშველეს ვენტილატორი. ის მას რო ჩართავენ, იმ გამწვავია თუ რაღაცა, ის მას რო არ ესეთ, მე მგონი სიცხე შემოაქვს. სად არის? ცეხებში რო გამწვავ ჩართავენ ხოლმე იმ რაღაცას, ვენტილატორები რო. მაგრად ცხელა. აი ხო გარეთ ხო მაგრად ცხელა. აი ნიავიც არის ვითომ, მაგრამ მაინც ცხელა. მე იცი რანაირი შუა დღეზე იმდენად არ ამცხელა. საღამოზე უარესად ამცხელა. საღამოზე უფრო უაღროდ საღამოზე უფრო განძრევის თავი არა მაქვს. ის არის აწვე, კაი ქალ საღამოზე ცოტა გრილდება. ვაიმე უფრო არა მაქვს, აი გეფიცები უფრო. საღამოზე უფრო უაზროდ ცხელა. ხო, რა რაღაცა მას ღამე უნდა გააკეთო ყველაფერი აბსოლუტურად. იმწყვდევს ბებო შიგნი იმწყვდევს. ხო, სახლში რა უნდა გავაკეთო, გაკეთებული მაქვს უბრალოდ აქედან მინდა მოვაშორო რა. რა მოაქვს ალერგია? მე რა ვიცი შვილო. რამდენი დღეა წაიკეთე? აი მეტი რა, მაგრამ მე ჯერ არ არის დრო. ნუ რაზე დაგიწითლდე თვალები? რა უბედურობა სახლში რა ჯანაბა მომცა ალერგია, ყვავილი აქ არ ადევს არაფერი. არ ვიცი შვილო. არა, სახლშიც სათვალე უნდა გავიკეთო ხოლმე. დაწითლებული მაქვს? ო. აი მე რაღა აქვს რა. მე მგონი მე მართლა კონიუნქტივიტი დამემართა იმდენი ვილაპარაკე. რაზე კონი? ვაიმე ისეთი დაკბენილი ვარ, აღარ შემიძლი. მერე მე საღამოობით აი იქანა რო ვარ კბენილი. არ უნდა დაგიჟე, უნდა იარო. სად უნდა ვიარო შეკახო? ზევით ქვევით. სად უნდა იარო მართლა ყოწუშკი ესა გვაქვს მოსაშორებელი ეს და იქნება. აი აქანა ის უნდა გააკეთო სეტკა და გახსნა იქ. სეტკას გავაკეთებ მერე დედა ეს. ხო და ჰაერი იტრიანებს. აქ მერე აღარ აქანაც სეტკას გავაკეთებ და აი ეს ახალი უნდა გავუკეთო აი იქ. ან არ იქანა გავაკეთოთ დედე ერთი ცალი. ერთი გავხსნათ. ან სიგრძეზე გავაკეთოთ და გავხსნათ პანჭრები. გვაჯობებს. იქითას ვერ გახსნი. რატო ვერ გავხსნი? იმიტომ რომ შიგნით იქით ის არის, მაგრამ შუალას არ გახსნი დედა. რა შუალას იქ ნაპირში ნაპირში ვერ გახსნი, პიანინო დგას რანაირად. პიანინო დგას, მაგრამ ერთი პიანინო სადმე წამიტანია რამე. იმე რა მართლა რა სულ რა შეჭამა. აი აქანა შემომატანებია კარგი. ვერ ავწევ თუ არა კი. ახლა შეიძლება გიორგიმ დაძრას, მაგრამ მეორე მას ხო უნდა რაღაცა უნდა გაუკეთოს მე ვერ ავწევ და. ხო. ქე თუ მოვკვდი ქე რაღა მინდა მე. ერთი ნონა უნდა მოვიხმარო. რამე რა უაზროდ მძიმეა? მაშ მაგარ. მაგრამ ხათუნამ ვალიკო და ისინი მოიხმარენ. ხო, ვერ გადავწიეო. კაცები იყვნენო, მარტო ვალიკო კი არა, მთელი ის იყო, რა ქვია. ვერ უბანი კი არა. ხო გაიგეს რა ჭველებმა სულ ყველა ყველა აქ იყო, დე ესივნონო, ძლივს გაიტანესო, წარმოგიდგინე ამდენმა კაცებმა. და ვერ იეყეს სულ ყველას რომ გამოვარდიო ხათუნ. დავაი ახლა ეს გაიტანეთ, ის გაიტანეთ, ეს გამოიტანეთო დავარბენიებდი. ძალიან მძიმეა. დავარბენიებდი წინ და უკან. ეს სახლი შემაძვია. ჯანმრთელობა გამით არის დავანებოთ. ალერგია მიცვა. ვაიმე. აი ესე რო იჯიქი იმან ხო არ იქნა უცბად. აი ახლა რომ გამოვრთავ რაღაცა უნდა გითხრა შენ და არ გეწყებოს, აი ეს გამოირთოს. რა უნდა უთხრა? რა უნდა უთხრა? ალერგია შვება, ალერგია. დედა რამდენი არის გასაკეთებელი, დედა ჩემო. ისე ამდენი ხალხი კი ეყოფა იმის გადატანას. 4000 ადამიანი. აი ის. ეყოფა კი არ მეტიც მოუვა. მეტიც მოუვა, ხო. ძალიან ნამეტნავად ბევრი 4000. როგორ 4000? აი იმის გადატანა. რა შვები გიორგი? მაგარი ხარ. მე რაღაცა უნდა გაგაცინო ხე, ვაიმე დედი. ახლა აქ არა თუ არა ყველა რაღაცას იტყვის. ვაიმე დედა რასაც იგვა. არ ამყოფნისასაც იქ ბედით ვიცი მე გზაში ვიტოვდი რა. მოიცა დავაპაუზებ და თქვი. არა, მერე ვიტყვი. დააპაუზე. და გავიწყდება მერე. არა. დააპაუზე, დააპაუზე. ვიცი, ისგან არც გიორგის ხასიათზე მოედი ხალხო. ვახასიათებ ჩემ გიორგის. უფ, დაწყ. არა, უაზრო ადამიანი რო დაიბადება. სკლეროზ. ადამიანი რო უკინო იქნება. სკლეროზი, სკლეროზი, настоящий. ძალიან ბევრი როა უტვინო ისე იცი რა უნდა გითხრა, აი დასვენებებზე ვიძახი, აი ახლა ბათუმში ფასებია. ფასებია? იმ დღეს რაღაცაზეა მომიგდო ის რაღაცა კოკო ისინი. ფასებია, ნუ არ ვიცი, იქ რა მარტო ბათუმში მერე რო ქობულეთში. გამოდიხართ იქ ტელევიზორს რატო არ ართავ? მე რა ვიცი, არ მერე ქობულეთში. და მე გარეთ ვიყავი რა ვიცი. ხო, ძალიან ძვირია, იცი ფასები და სახლები ვერიკო, ძვირია და მომისმინე მერე აპარტამენტები. მიდის ხალხი, იმიტომ რომ ვერიკო სულ დაავადებულია. აი მაგალითად ახლა აი ჩვენთვის ხო? იჭივრებს, ხო. მაგალითად ყოველ საღამოზე არ მაგრამ აი დასვენება ერთი კვირა რო სუფთა ჰაერს ჩაყრა, მე არ მიყვარს ზღვა. ზღვაზე რაც გინდა იყოს არ მიყვარს აი არ მიყვარს ზღვა ნამდვილად არ არის ჩემ იმაში რომ ზღვა არა, მაგრამ მთა ნამდვილად მიყვარს აი მთა მიყვარს და ზღვა არა. ზღვა დიდად არა. ძალიან სიძვირეა, აი რა ვიცი მე ესეთი მე ძალიან სიძვირეა და ჭამაც ხო გინდა იქ? ხო, რაღაცა ხო რა ერთი კვირა მაინც ხო უნდა ხო, გაჩერდე. ხო, ერთი კვირა განმავლობა, ხო, ვთქვათ იქ გადაიხადე ყველაფერი და ხო. ხო, აი ხო გინდა რაღაცა ჭამაც ხო გინდა? გამოიარო, იყიდო. მოიარო რაღაცა იმას აქ უნდა გასინჯო ეხლა. ხო. ბათუმში რო ჩახვალ, ხო? რაღაცა გასართობ იმებში ხო უნდა წახვიდე, ის მოინახულო, ის მოინახულო, ხშირად ხო არ დადიხარ არა? ელემენტარული ის ხო. შეჭამო. აჭარული ხაჭაპური იქ უნდა ჭამო თუ ჭამა ახლა რა უნდა თუ გინდა აქანაც იყიდი და შეჭამ რაც გინდა ახლა. აი მე როგორ მიყვარს აჭარული. აჭარული ხაჭაპური და უბრალოდ არ შეიძლება რა. ახლა იქ განდაგანას არ იცი უკვე. მაგრამ ძალიან სიძვირეა. ხო, მაგრამ სიძვირეა. ახლა მართლა რო წახვალ, მარტო შენ ხო არ წახვალ არა? ოჯახის წევრი თუ არავინ წაიყვანე, რა თვინ გინდა უნდა წასვლა. წადი მარტო და იარე ბეცივით. მარტო ხო არ წახვალ. მე რა ვიცი. და ელემენტარული ძალიან ძვირია რა. აი შავი რა აცხია იქ ამან. რა სად? აი კუთხე. რა ვიცი მე ეგრე აქ მე რა ვიცი. არა უბრალოდ გინდაც იმებში რა ქვია, მაღალ მთაში რო წახვიდე. კოტეჯები იქაც ძალიან ძვირია სიმართლე რო გითხრა. კი. რო იქიაო. ყველგან კი მართალი ხარ მართალი. კი. ეგ ქართველებზე, ტურისტებზე მერე უფრო მე აი რას ვიტყვი ახლა შეიძლება მომისმენ მე მაგალითად აი ნათესავთან წასვლას და მისვლას მიჩემნია რომ ჯობია რომ კოტეჯის იმას ეკნა, კი. წახვიდე და დაისვე. კი. აი მე ასეთი ხასიათი მაქვს. კი, ეგ უკეთესია სხვათა შორის. არ მიყვარს მე ეს. მირჩევნია ის სხვა. შეიძლება ერთი კვირა წახვიდე ჰა ნათესავთან ორი სამი დღე, მაგრამ არა როგორც თუ ცოტა დიდი ხანი გინდა გაჩერება, ჯობია რომ აი რაჭაშიც ბევრი კოტეჯებია სხვათა შორის, ბევრი კარგი ადგილია დასასვენებელი. ძალიან. წახვიდე ორი-სამი დღით. ხო. კოტეჯი გადაიხადე. გარეთ იმას აშვებიან. და აქ ისმის. არ ჩაკუნებენ, აქ ისმის. გეგონება ეზოში შვება. ხო, მართალია. მოდი ახლა დავიმშვიდობოთ. ცოტა ხანი ვიყოთ მოიცადე, ჯერ არის დრო. რომელი საათი? საათი საათი მე რა ვიცი რომელია. მანქანა ნახე. შეიძლება სად ვნახო, მადრანეირად ვნახო ვიდეო ჩართული. გაითიშება მე. წავედი მე გავალ გოდოსთან და მოვალ არა, უბრალოდ ძალიან ყველაფერი. ძალიან ნამეტანი ძვირია. მერე ეგ ტურისტებზე უფრო აძვირებენ კიდე. აბა. მე რა ვიცი. ეგ აბა ვინ ხარ? ბაზარი. მე რა ვიცი. რა? ზიქი დავნახე მე და. სად? იყო ეტყობა. ეტყობა იყო. არ გაგიგიათ ხო? შენ სახლში იქნებოდი იმ მე მომენტში. შეიძლება, მაგრამ აბა. რა არ შემოდის რაც კი ღამე ის იყოს გეფიცები რომ დაინგრეს აი ქუჩა. არც ერთი არ გამოხვედითო ზეით ქუჩაზე იყო და იმიტომ გეკითხე. აა არც ჩვენები? არა, არც ერთი გამოხვედითაო. ხო, შეიძლება იყო და რავი არ გამიგია და. შეიძლება იყო, რას გაიგებ? როდის მოვალო, არა თქვა. არაფერი მithქვია, რა ვიცი, ზეით გავრბოდი მე. ნინო და თამრია იყვნენ იქ რო ყიდულობ, ჩვენთან იყავი მეთქი. ხო, ვიყავი მე არც ერთი გამოხვედითაო და ახლა მე ვთქვა. აა, სოსოზე იძახი? ხო, ხო. ხო. ნეტა რა. მე იქ მეორეს ხმა გავიგონე ის არის. პამინდორი ყველაფერი ქონდა. ისმინა. მე იმ მეორეს ხმა გავიგონე, რა ქვია, ის რო ბადრეჯანი თუ რაღაცაზე რო იძახი. ბადრიჯანი მინდა ცოტა ის ნიუშიდან მაშინ ნიუში გავაკეთებ მინდა მიყვარს. ხო. რა? ბადრიჯანი შენ არ ყაბაყი არა აქ. ყაბაყი უყვარს. ყაბაყი ლიბრეშიც არის ხოლმე გიორგი. შეგიძლია იყიდო. კიტრი მგონია მე ისა. ცოტა სხვანაირი მწვანე რო. კიტრი მგონია, კიტრი მეგონა რატო არ მითხარი? კიტრი მგონია. ყაბაყი უყვარს. ისა შემწვარი გიო? ხო. შემწვარი ყაბაყი ხო. შენ კაცო მე დღე ჯერ გითქვი შენ თუ ყაბაყი რა. შარშან ვიღაცასგან არ მოიტანე შენ არა, ყაბაყი. 1000 ერთხელ მაგასაც აქვს. სოსოს. ხო და ყაბაყი კაია. ხო და ვიყიდი. მერე ლიბრაში თუ არის ხოლმე ვიყიდი კაცო მაგ იმას. ყაბაყი. აჯაფსანდასაც აქ. იცი რა გემრიელია აჯაფსანდალი მაგისი გიორგი. ო აჯაფსანდალი რა მინდა ისე გიორგი შემწვარი უნდა გააკეთო. არ მინდა ეს აჯაფსანდალი ნარეული როა ერთმანეთში არ მათქმევინო ახლა რაღაცა. რა შენს მეტი რა არავინ არ ყველა ჭამს მაგას. არავინ ვერ უყურებ. ხო და მაროში რა ვატლიკავენ აჯაფსანდალს. ვაიმე, მარო რანაირად იყო გუშინ გაშტერებული. არა. ესე იყო. იმე. მე ესე რო ერთი თვალი რომ მოხუჭა. ერთი თვალი ღია ქონდა ერთი და. ხო, დახუჭული. რანაირია. ვაიმე ვაიმე რა ტიპის ადამიანი ხალხი. სასაცინო. ი ყველა შემოუვარდა, იმები დაფრინავდნენ მართლა პეპლებივით იქით-აქეთ. ი ნანულა კიდე იმაზე ავიდა საწოლზე რაც მიდიოდა. აი კუთხეში მიდიოდა. კედელში, ხო. აბა ვაიმეო შემოუვარდათ. თან გინებით რო შემოვიდა. ებაზაში წავალ წებვა და უყარ. თან მაგასაც ის განაც ის ჩაიცვა რა ქვია. აბჯარი. ეს ჩემი შვილია. იმე რა კაი რა სასაცილო. დღესაც არის ეგ. დღესაც გავიაროთ გიორგი. კი ბატონო. ვაიმე რამხელა ძაღლი მოდიოდა გუშინ. ვაიმე გუშინ გავიარეთ ხალხო და ესე უნდა ჩაგვევლო ისე. ცენტრისკენ უნდა ცენტრისკენ უნდა წავსულიყავით. ძაღლი მოდის იმხელაო და უკან გამოვიქეცით. ბერწივი ძაღლი იყო, აი ძაღლი. შეიძლება კედელაანთი იყო. არ იყო კედელაშვილების, იმიტომ რომ იქ შევიდა. სადა? აი ის რო არის რა ქვია რაღაც წარმოებაა თუ რაღაცა. ო, იქ ამდენი ხანი. მანდ შევიდა. მანდ ვერ მივედით. კარგია სიარული განაცუდია. სადა დავდივართ ასე შექალო, მაგრამ ხანდახან ძაღლების გვეშინია და ვერ მივდივართ შორს. ვაიმე იმდენი ძაღლები არიანო. აი კარგი ის მოიგონეს თუ კიდე. აი ქარი. ქარი ამოვარდა? ის რაღაცა გადმოაგდე. ის გადმოაგდებდა. ის ეტყობა. ო, იმიყუდებული რომ აქ იქანა. რა? მე მეგონა გაწვიმდა. და ის არის მოწმენდილია თქო და არა, ქათმების ის რო არის მიყუდებული შეიძლება ის გადმოაგდე. მე მეგონა გაწვიმდა ხალხო და მეთქი მოწმენდილია და უყურებ ცას ყრუბელი არ არის და რანაირად გაწვიმდა თქო. მაგრამ ვერაფერს ვერ გამორიცხავთ, შეიძლება გაწვიმდეს კიდეც, რას გაიგებ. არა, უბრალოდ იცი რა არის მართლა. ამით ხო ვერაფერს ვერ გავიგებ. და იმხელა ძაღლი შუაღამისას გარეთ რა უნდა? ჩვენი რა ვიცი, იმ ვიღაცამ კი ამოიშხუილა და. ცენტრამდე ლამისაა. ისეთ რა ვიცი მე იმან ვიღაცამ კი ამოიშხუილა. ეგრე უნდა წახვიდე, უნდა შეხვიდე. აი მაღაზიაში რო გინდა წასვლა, ეგრე უნდა წახვიდე შეიარო, მერე ისე ეინო და უკანა გზაზე წამოიყოლო რაღაცა. აჰა, ეგრე კარგია, მართლა. ყველაზე ნაღდი. მართალი ხარ. სწორია, რაღა უნდა ის უნდა გააკეთო 10 რეისი და ხო. და ყველა. უნდა წაიღო ის რა ქვია, ფული ან ბარათი რო გექნება, წაიღო და კი. წავიდეთ თორე ფული დაიხარჯება მეც ის ვიკეტოთ დედი და თან ვაჩვენოთ იმ. ცოტა ხანი ვიყოთ და წავიდეთ. ვაიმე გაიხაროს იქ რა მაგარი. უბრალოდ იაფია ეგა. ეგეთი ვიყიდოთ, ისეთი არ, აი ის კაია. აი ის მეორე ნაირი. სხვათა შორის მაგასაც აქებენ. რომელსაც სათიბი? დენისას ხო კი? აი მაგ სათიბს, ჩვეულებრივ სათიბს. პატარა სათიბს, აი ხათუს რო. აი მომწერეს, რამდენიმე მომწერა, რომ ჩვენ ვიყიდეთო და დავისვენეთ რაც ეგ ვიყიდეთო. ის არისო, რა ქვია, ნელა თიბავსო, ნელა იმას აშვებაო. მაგრამ იმას აშვება. თიბავს გიორგი, ნელა არ თიბავს, თიბავს. მაღალ ბალახზე არ უნდა წაიყვანო, მაღალ ბალახს არ თიბავს. არ, აი ჩვენი ბალახი მაღალზე არ აი ახლა ქვემოთ ის არის, რა ქვია. აი ამასაც კარგად არა, ქვემოთ ვერა. იმას მოთიბავს, სუდაბლა არა, ხვალე უნდა გავთიბოთ, თორე ვერ ჩავიტანთ ამ შიშებს. ხვალ ნახევარს ხვალე გავთიბავ, დილით კაია. სიგრილეში ვთიბავ. ხვალ კიდე გავთიბავ ნახევარს. ჯერ ქათმებს არ გამოუშვებ, ჯერ გავთიბავ და მერე. ხო. მთელი წელი აჭრის და ის რას გაჭრის? არა, ის როგორ არ გაჭრის, გალო ის დანის კარგად. იმაზე ისიც მიდის რა ქვია, ხერხის. ოღონდ ქვა არ უნდა მოხვდეს ისეთი. ქვა არ უნდა მოხვდეს ქვა. ისეთი ის უნდა იყოს, ისეთი კარგი ხერხი არა. ეგ ის არის, დისკივით რო არის, ეგ არა ქონდა ეგ კი არა, იმას ვიძახი. ხერხი კი შენ უნდა არჩი უბე? გრძელი. გრძელი ისინიც მოყვება. სხვადასხვა ეგენი კი არა, მაგაზე კი არ ვიძახი, რომ მოყვება ისინი, იმას რაც ისინი. დრუჟბა. ბატარეები. ხო, ბატარეები მაგაზე ჩვენ რო ბატარეები გვაქვს დრუჟბის, ეგენიც წავა, ჩვეულებრივად. მაგისი დანა არ დაგვავიწყდეს გიორგი ხერხი. ვიყიდოთ. ერთი უნდა წავიღო მაგ ხერხის ისა, ხო? ხო, წავიღოთ. რამა? ვერიკო, ეგრე რო წავიღოთ მთლიანად და უთხრათ რო მთლიანად რა მინდა იმას მოხვსდი აქვე ჯაჭვს, რომ ჯაჭვი ვიყიდო, ჯაჭვი ეგ გაფუჭებული. რა, შეიძლება სხვანაირ ჩაყენება უნდა, გიო. არ უნდა სხვანაირ. მთლიანისად ჩვეულებრივ უნდა რა. რო წავიღოთ ჩამადანივით არა უშავს. ო, ეხლა ეგ მატყევინე იქა კიდე. ბებო, ტაქსით ხო წახვალ? არ მივდივარ ტაქსით, ფეხით უნდა წავიდე. ფეხით რატო წავიდე? ჰაერზე გავივლი. ლილოში სულ ის არის, რა ქვია. ლილოში გინდა გასვლა ფეხით? გასწავლო საიდან გადახვალ მოკლეზე? ლოჭინი. მოკლეზე რა ჯანდაბად მინდა, დავადგინი გზა და გავა. ლოჭინი. რა, აი ესე კი არ წამოვსულვარ და ჩამოვსულვარ ფეხით. ო, შენ გონია რა ფეხით რა არ წამოსულხარ. ვერ დავადგები, ვერ მივალ იმ ლილომდე თუ. ბარემ მერე შევივლი მაკდონალდსი თქო, მაგნოლიაში. ხაჭაპურს რო ვატარებდი, ხაჭაპურს დაიცადე. აუ მინდა. სულ რა, ხაჭაპური. როგორი ხაჭაპური გინდა? გამოუცხო შექალო. გამომცხვარი ხაჭაპური არ მინდა. სახის ხაჭაპური არ მინდა. რანაირი ჯიში გაქვს ბიჭო, სახლში გაკეთებული რა მაღაზიაში გაიძახი და სახლში გაკეთებული არ შეიძლება. ქუჩის გაკეთებული ხაჭაპური მინდა. ქუჩის ხაჭაპური. ხაჭაპურებს რო ვატარებდი რო დავდიოდი ბაზარში. მაშინ რა ჯობია რატი რო გვყავდა. ხო და გემრიელი. არა, რატი რო გვყავდა მე და გოდერძი დავდიოდით, ხო და ვის აქენ ვიარე, 10 ხაჭაპური ვერაფერ ვერ გავყიდე. წავედი მივიტანე, მთელი დღე ვიარე ვერ გავყიდე ხაჭაპური. წამოვედი მივიტანე ხაჭაპური რომ მივიტანე და დაუწყიყე იცი და წამოვედი, მეთქვი ახლა ფეხით გავუყვები აბა რა ფული არა. გამოვედი და ამ გამოსასვლელში და 5 ლარი გდია. რატი გვყავდა მაშინ და დაუგდე. ხო, 5 ლარით, ხო? აი გიო დამიგდე ყური, ხუთი მანე ლარი იყო თუ მანეთი რა ლარი. ხო და მოbrunდი და კაი ჩასაცმელები იყო ასე ზოლებიანი. მოგიკვდა ბებია, ქედს მოკვდა ისინი ჩავაცვით. ხო და მივბრუნდი სამი მანეთი ღირდა ის ვიყიდე ის. რა, ჩასაცმელი ჩასაცმელები სამი, ეს ჩორტები იყო ასე სამი. 2 ლარის წამოვედი, მერე ბებო ფეხით რომ წამოვედი, იქ მანქანა ვიღაცა გაგვიჩერეს, მეთქი ერთი გოგოც დადიოდა ისიც, ხო და მე და ის გამოვედით, გაგვიჩერა მანქანა 2 ლარის კიდე პური ვიყიდე. აი, ჩემი დაჟე 2 ლარიც დაგრჩა? ორი, 5 ლარი ხო ვიპოვე, 3 ლარი ხო იმაში მივეცი. გზაში ეს 2 ლარი აღარ წამოვედი და პური ვიყიდე. აი, რა ვარი გაჭივრება იყო, რა იყო გოგო ისე, რა მაგრა გაჭივრება იყო. 5 ლარი ფულობდა. ვერიკოს გავაგზავნიდით აი ქოჩერეთში. შენ მოგიკვდა პატრონი თქვა ლიოშას ვეწო, წადი ბავშვი რამდენი ხანია წასულია და არ გადმოსულა. პურის რიგში. ხო. ადრე ახლა ჩემ ნამეტანი პატარა ბავშვობა, მერე და მერე უფრო გაჭირვება წამოვიდა. ხო, მერე და მერე 90-იანებში უფრო ის იყო რა ქვია. აი ეგ რო წავიდოდით გიორგი, ვაიმე რო დადგებოდნენ, რიგი იდგა გიორგი, იცი სადამდე გიორგი. ხო იცი ფურნე სადაც არის. ფურნიდან აი გრძელ მაგრა იქამდე რა ქვია. მაგრა ის იყო. ვაიმე, რა ქვია, ორი ნაბიჯი ორი იმას იყვნენ ცხოვრება იყო რანაირი. მერე დედა გრამობით რო ყიდულობდნენ პურს. ტალონი ტალონი უნდა ქონებდეს ასე გიორგი, ტალონი უნდა ქონებდეს ასე ფურცელი იყო მოგცემდნენ ყველაფერს ტალონით. ხო. ერთი კილო კარაქი, ერთი კილო ბრინჯი, ერთი კილო მომისმენ გიორგი ხო, არა, ლავაში მომისმინე ბებო, ერთი კილო კარაქი, ერთი კილო ბრინჯი, ერთი კილო ვერმიშელი, ერთი კილო მაკარონი, ერთი კილო ის რა, ყველაფერი თითო-თითო კილო რა, ყველაფერი და იმ ტალონში იყო ყველაფერი. მაღაზია რო იყო, ახლა რო ის არის აი რას ეძახიან. ჩემს ული გოგო რო არა ქვია იმას. მარინა. მარიკა რო იყო. მათ იყო დიდი მაღაზია გიო და მათ იყო ყველაფერი მომარაგებელი. გაერთიანება იყო, გაერთიანებული იყო ეგ მაღაზიები ხო, ის იყო და სულ ის იყო მათ. კაი დიდი მაღაზია ქე. რამდენი ხანი კი აღარ ყოფილივარ მაგის მაღაზიაში? მაგრამ მანდ შეცვლა არ მიყვარს ხოლმე. ვიწრო ადგილია რა მეტარი. ხო, მარიკას მომარაგება ვერ ძებნი. მაგრამ ვერ ვერ იმას აშვები რა ქვია. აი მე სხვათა შორის მომარაგება ქვემოთაც კარგია, მაგრამ ვერ იმას აშვები გადატვირთულია. რო აქ მარიკას ვაჭრობა კარგია. არა, უბრალოდ მიყვარს მე გოგო საერთოდ. კაი შეხვედრა აქვს სხვათა შორის. ძალიან, ძალიან ის არის, რა ქვია. მიყვარს ეგ გოგო მე. ელემენტარული, აი ძალიან სხვა დრო იყო, რა ვიცი მე, ყველაფერი ტანჯვა იყო, რა ვიცი. აი მე დამანებე თავი რომ გამახსენდა. რა ახლაც ეგრე არ არის რა, ნახევარ უარესია დედა ახლა. ახლა ყველაფერი ძვირია თა. ადრე იაფი იყო მე ალბათ ყველაფერი, რა ვიცი მე. 5 ლარით ახლა ხურდაც აღარ აგჭირ. 5 ლარი პურიც აღარ მოდის. სად არის ბებო, სად ახლა ყველაფერი ძვირია, ყველაფერი, პულის, პულის. პურიც აღარ მოგდის 5 ლარის. ყველაფერი. ეგ შევარდნაძის ხელში მოხდა ეგ სიტუაცია ყველაფერი. ნუ იმან გააფუჭა და მერე აგრძელებენ თან. და შევარდნაძე ხო არის ახლა იქ სადაც არის. უფ, რა ვიცი, რა ვიცი, მაგარ გაჭიმება კი გავიარე, მაგრამ მერთო მერე მაგის ცოლმა რა თქვა? ჩემი სიძე არ მომკვდარი. შევარდნაძის ცოლმა რა თქვა, ისაო რა ქვია? დიასახლის 5 ლარად იმასაც უნდა აკეთებდესო. 8 ლარშიო, დიასახლი, კაი დიასახლისიო. ყველაფერს უნდა აკეთებდესო. ხო, კაი დიასახლისიო თან. თვითონ ფულები მიქონდა და. ნუ მართალი ხარ. სხვა რა შეენაღვლებოდა. ვინც ვინც რა გადააგდო საწყალი ხალხი ბანკში რო შეატანიახე ფულები და ორმაგიო და სამაგიო და გადაყარაფე. და გიბრუნდება. და გიბრუნდება. რა დაუბრუნდებათ შეჭამა და წავიდა. მერთო მერთო გვაპატი ეგენა ცოლი გადმოგვხედეს უკვე. ახლა ვეღარაფერს ვეღარ შეჭამს. დღე-დღეობით არამშია მადლობა ღმერთსა რა. ერთადერთი ეგ არის რომ საქართველოში ომი არ არის თორე დანარჩენი არაფერი ვარ. კი მართალი ხარ. აი მე გიორგი ერთადერთი ეგ არის. მერთო მშვიდობა ქენი და დანარჩენი არაფერი ვარ. შეჭამს კაცი ღმერთო მშვიდობა. აი მე ხან ხო წავედი ეხლა დაგემშვიდობებით თორე ერთ საათზე გადავა იმდენს ვლაპარაკობ მე. კი. აბა ხედა აბა ხო. ასე გონია გენ არის ჩვენ ეზოში. მეთქი რა ხმა არის? მე მეგონა ძროხამ დაიბღავლა და მეთქი ვის ძროხა. კიდე მადლობას გიხდი შვილო. იმხელა მადლობას მეტი რომ არ შეიძლება რა. გაიხარე და დიდი მადლობა ყურებისათვის, მოსმენისათვის, გამოწერისთვის, რა ვიცი, ყველაფრისთვის აბსოლუტურად. გაიხარეთ, გამრავლდით, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა, ჯანმრთელობა და უფლისწყალობა. და ყველაფერი ალბათ წავედი დაგემშვიდობებით მავალ ვიდეომდე. აბა ხედა აბა ხო. რაღაცა მე მგონი იღრუბლება არ გამიწვინდეს, წავიდე პურზე, თორე წამოდით, წავიდეთ. წავედი. ბაი.